ნიკოლოზ ხატიაშვილი, ჯეუქესის მკვლევარი და ყოფილი დიპლომატი გვერთება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. თქვენ ბოლო ამბიდან რომ დავიწყოთ, გარდა იმისა, რომ ძალიან სამწუხარო ცნობები ისმის ირანიდან და სხვადასხვა ინფორმაციით უკვე 2000 აღწევს მსხვერპლთა რაოდენობა პროტესტის შედეგად, ასევე ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დაძაბულია ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის იმ თვალსაზრისით, რომ საკმაოდ ისეთი მკაცრი განცხადებები ისმის დონალდ ტრამპის მხრიდან. თქვენ როგორ აღიქვამთ აი ამ მორიგ დაძაბულობის რაუნდს შტატებსა და ირანს შორის და ამ სურათში საქართველოს როლსაც სად ხედავთ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ბოლო პერიოდში მკვეთრად ანტიდასავლური და ანტიამერიკული პოლიტიკა გვაქვს? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად ეს წელი ძალიან დინამიურად და ძალიან საინტერესოდ დაიწყო საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით. ჩვენ ვნახეთ, ვთქვათ, იგივე ამერიკის ნაბიჯები. ვიტყოდი ბრუტალურად. ხო, ნუ ამას ალბათ ჩვენ უფრო მომდევნო თვეების განმავლობაში დავინახავთ რეალურ სურათს, იმიტომ რომ ესეთ მოკლე მონაკვეთში ამდენი მოვლენა საერთაშორისო ურთიერთობების სისტემაში, ასე ვთქვათ, არ არის მარტივი ამის გაანალიზება და იმაზე საუბარი თუ რა შედეგები მოყვება ამ ყველაფერს. თუმცა ნათელია რომ პროცესი ძალიან საინტერესო არის და ძალიან დინამიურად ვითარდება და სავარაუდოდ ამაზე არ გაჩერდება ეს მოვლენები და კიდე გაგრძელდება და უფრო ფართო გეოგრაფიულ არეალში გაგრძელდება. რაც შეეხება უშუალოდ ირანის მოვლენებს, ხო, ანუ რასაც დღეს ჩვენ ირანში ვუყურებთ, ფაქტობრივად ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გამოსვლები არის. შესაბამისად, ამერიკამ ბოლო აი ორი კვირის განმავლობაში დაანახა მსოფლიოს, რომ ვთქვათ, წინა ადმინისტრაციებისგან განსხვავებით, იგივე ვთქვათ ბაიდენის ადმინისტრაციის, იგივე ობამას ადმინისტრაციის განსხვავებით, როდესაც ისინი ასე ვთქვათ შეზღუდულები იყვნენ რაღაც საერთაშორისო სამართლის გარემოთი, იგივე ობამას დროს, როდესაც ამერიკის საგარეო პოლიტიკა მეტად ინსტიტუციურ რეალიზმზე იყო გადასული და ასე შემდეგ, ხო, ტრამპმა უფრო მოქმედებები, უფრო ასე ვთქვათ ხელშესახები მოქმედებები დაიწყო საერთაშორისო სისტემაში და შესაბამისად ამან უფრო, ასე ვთქვათ, ბევრი კითხვაც გააჩინა, თუმცა რაღაც კვანძების გახსნაც დაიწყო სხვადასხვა ქვეყნების მიმართულებით, ხო, ანუ ახლა ნამდვილად ერთი წლის წინ ან ორი წლის წინ წარმოუდგენელი იქნებოდა, რომ ამერიკა, ვთქვათ, განახორციელებდა ასეთი ტიპის სპეცოპერაციას და მოახდენდა მადუროს გატაცებას, ასე ვთქვათ, ამ ღონისძიების სახით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რუსული ტანკერების ამერიკის საზღვაო ქვეითების მიერ რუსული ტანკერების ასე ვთქვათ, დაკავებაც და ამითი ტრამპმა დაანახა მსოფლიოს, რომ ის მოქმედებს და ყველანაირად ის ცდილობს, რომ მსოფლიოს დაანახოს, რომ ის არ გავს წინა ადმინისტრაციებს და ის გადასულია მოქმედებებზე და შესაბამისად ჩვენ ვნახეთ ძალიან მკაცრი რიტორიკა ირანთან მიმართებით და ვფიქრობ, რომ წესით ლოგიკურად მან უნდა გააგრძელოს ისევ მოქმედებები და ალბათ რაღაც კონკრეტულ ნაბიჯებს ის გადადგავს ირანთან მიმართებით. ჩვენ უკვე ვნახეთ გუშინ, რომ მან 25%-იანი ტარიფები დააწესა იმ ქვეყნების მიმართ, რომლებიც ვაჭრობენ ირანთან, თუმცა არ ვიცით ჯერ დააწესა თუ არა, ეს იყო განცხადება, რომელიც ლეგალური მხარე არ გვინახა. გასაგებია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეხა ამ რიტორიკის ფონზე ამერიკამ რო რაღაც ნაბიჯები არ გადადგას, გამოვა, რომ სიტყვაზე რაღაც თავის, როგორ გითხრათ, თავის იმიჯისთვის ამას ძალიან უარყოფითი გავლენა ექნება. მით უმეტეს ტრამპმა პირდაპირ განაცხადა, რომ ხალხის დაღუპვა, ხალხის მიმართ ვთქვათ, გასროლა არის წითელი ხაზი და ამის თუ ეს მოხდება, მაშინ ამერიკა გადავა მოქმედებაზე და შესაბამისად ჩვენ უკვე ვნახეთ დღეს ოფიციალური პირებისგანაც ინფორმაცია, რომ 2000-ზე მეტი ადამიანი არის ოფიციალური მონაცემებით დაღუპული ამ პროტესტების შედეგად, თუმცა არაოფიციალურად ამ ინტერნეტის ჩახშობის და ინფორმაციული ვაკუუმის ფონზე ძალიან რთულია იმაზე საუბარი, რომ რამდენი ადამიანი არის რეალურად დაღუპული და ასევე კიდევ მნიშვნელოვანია 14 იანვრის მოვლენები, როდესაც დაგეგმილია სიკვდილის დასჯა იმ ადამიანების, ვინც პროტესტში მონაწილეობდა. სანამ ამ ტარიფზე ვისაუბრებთ, ასევე თქვენ რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ რადგან საუბრობთ ტრამპის განზრახულობის. ასე ვთქვათ, სერიოზულობაზე, რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ ისიც მათ შორის, რომ შესაძლოა სამხედრო მოქმედებები ეს მიმართოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ირანში, რეალისტურია ამ სიტუაციაში? მე ვერ ვიტყოდი ცალსახად, რომ რაღაც აქ იქნება რაღაც სამხედრო ინტერვენცია ან რაღაც სახმელეთო ჯარების შეყვანა. ჩემი მოსაზრებით, ალბათ უფრო თუ გადაწყვეტს ამერიკა, რომ სამხედრო გზით ჩაერიოს ამ სიტუაციაში, მაშინ ის უფრო ალბათ წერტილოვან დარტყმებს განახორციელებს, როგორც ეს მოხდა 12 დღიანი ომის პირობებში, როდესაც ამერიკამ ვთქვათ, ირანის ბირთვული ობიექტები დააბომბა, ახლაც შესაძლოა უფრო ასეთი ტიპის ჩარევა იყოს. შეიძლება სახაერო იყოს, ხო, სახმელეთო უფრო ძალიან რთული პროცესი არის და ამან შესაძლოა პანდორას ყუთი გახსნას, ასე ვთქვათ, ირანში და ისეთი სცენარები წავიდეს მოვლენები, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდოს ფართომასშტაბიან კონფლიქტში. თუმცა დღევანდელ საერთაშორისო ურთიერთობებში უკვე არაფერი არ არის გამორიცხული და შესაბამისად, ხო, აქ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სამხედრო ინტერვენციაზე, აქ რამდენიმე კითხვა უნდა დავსვათ ამასთან დაკავშირებით, ასევე გასააზრებელია შიდა სიტუაცია, რამდენად მყარი პოზიციები აქვს, ვთქვათ, ჯარს და რამდენად ლოიალურია მთავრობის მიმართ და ასე შემდეგ. ასე ვთქვათ, ბევრი ფაქტორი და მდგენელი არის იმასთან დაკავშირებით, თუ რა სცენარით შეიძლება წავიდეს მოვლენები იმ შემთხვევაში, თუ ამერიკა, ვთქვათ, უფრო მძიმე სამხედრო ჩარევას განახორციელებს ამ მიმართულებით. თუმცა ერთ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ამ 12 დღიანმა ომმა არა, ნუ დაბომბვამ, ასე ვთქვათ, ირანის ობიექტების მნიშვნელოვნად შეარყია რეჟიმი და დაასუსტა და ეს დღეს სახეზე არის, როგორც ეკონომიკურად, ასევე პოლიტიკურად. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ტარიფების ნაწილს რომ დავუბრუნდეთ, ნუ განცხადება გააკეთა ტრამპმა, რომ ყველას დაუწესდება 25%-იანი ტარიფი ამერიკაში ექსპორტზე, ვისაც კი აქვს ბიზნეს ურთიერთობები ირანთან, ანუ ვაჭრობა. რეალურად ჩვენც ვართ ამ ქვეყნების სიაში, ვისაც აქვს ირანთან ვაჭრობა, თუმცა ახლა ვერ ვიტყვი, რომ მთლად ყველაზე მსხვილები ვერ ვართ, რა თქმა უნდა, 300 მილიონიც არ არის ჩვენი ვაჭრობა ირანთან, თუმცა მისი უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები ამ შემთხვევაში არიან ჩინეთი, თურქეთი, არაბთა გაერთიანებული საამიროები, ინდოეთი. რეალურად ჩვენც რისკის წინაშე ვდგავართ, რომ ეს ტარიფი დაგვიწესდეს, თუ როგორ აღიქვამთ თქვენ ამ განცხადებას? ხო, ჯერჯერობით ეხლა როგორც ვიცი, ეს ინფორმაცია ტვიტერის საშუალებით გავრცელდა და დოკუმენტი უშუალოდ, რომელიც ვთქვათ, ეგრეთ წოდებული executive order, რაც არის პრეზიდენტის, არ არის გამოქვეყნებული და შესაძლოა მან რაღაც გარკვეული დათქმები იყოს, გარკვეული ვთქვათ, ისეთი თეზისები ჩაშლილი, რომლებიც რაღაც სპეციალურ კრიტერიუმებს დააწესებს, თუმცა ეხლა ცოტა ნაადრევია ამაზე საუბარი, სანამ ეს დოკუმენტალურად არ იქნება წარმოდგენილი საზოგადოებისთვის. შესაბამისად, ხო, ეხლა ძალიან რთულია ამაზე საუბარი, თუმცა ლოგიკურად თუ ეს იმოქმედებს ყველა ქვეყანაზე, ვინც ვაჭრობს ელემენტარულად ირანთან და სხვათა შორის ბევრი ქვეყანა ვაჭრობს ირანთან, შესაბამისად მაგაზეც გავრცელდება. თუმცა ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ ეს დამოკიდებული იქნება უშუალოდ დოკუმენტზე, შიგნით რა ჩაიწერება, რა ვთქვა დათქმები იქნება და ასე შემდეგ. თქვენ ამ სიტუაციაში როგორ ფიქრობთ საქართველოს პოზიცია როგორი უნდა იყოს, ან რამდენად სწორია? ზოგადად ირანში რაც ხდება ძალიან საყურადღებოა და მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ვთქვათ ვენესუელისგან განსხვავებით ეს არის ჩვენი სამეზობლო რეგიონი, ეს არის ვთქვათ ჩვენი მეზობელი ქვეყანა და ირანი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგიონული მოთამაშე და ყველა ასეთი მოვლენა არეულობა პირდაპირ თუ ირიბად გარკვეულწილად საფრთხეებთან არის დაკავშირებული, მათ შორის საქართველოს კონტექსტში. ხა ისევ და ისევ ბევრი რამ დამოკიდებულია სცენარებზე, რა სცენარით განვითარდება მოვლენები ირანში, თუ ამას მოყვა სერიოზული ესკალაცია, მაშინ ჩვენც სერიოზულ ესკალაციაში აი რას გულისხმობთ? აი გარდამტეხი მომენტი რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში ირანისთვის, თქვენ როგორ ფიქრობთ? იმ შემთხვევაში თუ მოხდება მან სამხედრო ჩარევა, მთავარი კითხვა იქნება ირანი რა ფორმით მოახერხებს პასუხის გაცემას ამერიკის და სავარაუდოდ ისრაელის მიმართაც, იმიტომ რომ ისრაელმაც განაცხადა, რომ თუ ვთქვათ ამერიკა განახორციელებს სამხედრო მოქმედებებს, ის პოტენციალი, რომ მან შეძლოს. იცით რა არის, მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვნად დასუსტებული არის ირანის სამხედრო შესაძლებლობები ამ 12 დღიანი ომის შედეგად, მაინც და ასევე განადგურებულია რამდენიმე მათი საწყობი და ქარხანა, რომელიც უშვებდა შორ მანძილზე მოქმედ ბალისტიკურ რაკეტებს, მას მაინც შერჩა არსენალში საშუალო და მოკლე მანძილზე მოქმედი რაკეტები და შესაბამისად სხვა სამხედრო აღჭურვილობა და აქედან გამომდინარე მას აქვს ჯერ კიდევ პოტენციალი იმისა, რომ წინადადებულება გაუწიოს, თუმცა რამდენად ეს იქნება ისევ და ისევ შიდა. პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე შესაძლებელი, ვთქვათ, აქ უკვე ბევრი კითხვა ჩნდება, ვთქვათ, სიტყვაზე, ვთქვათ, ჯარი ჩაერთვება ამაში, ვთქვათ, უარს განაცხადებს და აი ბევრი საკითხი არის ისეთი, რომელიც ვთქვათ, ამ სიტუაციაში რამე ცხადი სცენარის მოლოდინი შეიძლება ქონდეს, ვთქვათ. ზოგადად ირანში ისეთი შიდაპოლიტიკური სიტუაცია, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ეთნიკური ჯგუფები, რომლებიც მრავლად არიან წარმოდგენილი ირანის ტერიტორიაზე. ძალიან რთულია იმის განსაზღვრა თუ რა სცენარით შეიძლება განვითარდეს მოვლენები, იმიტომ რომ ნუ შეიძლება ვთქვათ, რეჟიმი გადარჩეს ამ სიტუაციაში, რაც გამოიწვევს სერიოზულ რეპრესიებს, შეიძლება ვთქვათ, რეჟიმი შეიცვალოს ძალისმიერი გზებით, შეიძლება რეჟიმის ცვლილება მოხდეს, ვთქვათ, ხავერდოვნად, როგორც ეს ვთქვათ ვენესუელაში მიმდინარეობს, ანუ ნებისმიერი სცენარით შეიძლება წავიდეს მოვლენები ისევ და ისევ ბევრი რამე იქნება დამოკიდებული შიდა პოლიტიკურ პროცესებზე, მათ შორის პროტესტის კონსოლიდაციაზე, თუ ირანი მოახერხებს გადატეხოს ეს საპროტესტო მუხტი, მაშინ უკვე გართულდება ზოგადად რაიმე სახის ცვლილებები. თუ ვთქვათ ვერ მოახერხებს, უკვე შეიძლება ფიქრი რაღაც კონკრეტულ ცვლილებებზე და ასე შემდეგ. რომ უკვე ცოტა ფართო კონტექსტშიც რო შევხედოთ ირანის საკითხს ბოლო რამდენიმე კვირის მოვლენების გათვალისწინებით ვენესუელას ახსენეთ. რეალურად ის რაც აი ამ წერტილებს აერთიანებს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში, ანუ ირანს და ვენესუელას, არის ამ შემთხვევაში ნავთობი. ყველაზე მნიშვნელოვანი მოქმედი ფაქტორი, რაც შეგვიძლია ვუყუროთ. და ამერიკის ინტერესი ამ ნაწილში, ხო? ისედაც მძიმედ სანქცირებულია ირანი ნავთობის თვალსაზრისით, ნუ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, თუმცა ის მაინც რჩება გლობალური ბაზრის მნიშვნელოვან მოთამაშედ და მიმწოდებელადაც, მაგალითად ისეთი დიდი ეკონომიკისთვის, როგორც ჩინეთია, რაც სავარაუდოდ ამერიკის ინტერესების საწინააღმდეგოა კვლავ ამ კონტექსტში. თქვენ როგორ აღიქვავთ ამერიკის ინტერესი, რო გავაერთიანოთ ვენესუელას და ირანის კონტექსტში ნავთობზე გავლით, ტრამპის ადმინისტრაციის უფრო კონკრეტულად რა არის ამ შემთხვევაში, რის მიღწევას ცდილობს ტრამპის ადმინისტრაცია? იცით რა არის, მე მხოლოდ ნავთობით არ შემოვიფარგლებოდი აქ, იმიტომ რომ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ვენესუელაც და ირანიც არიან რუსეთის ძლიერი მოკავშირეები. შესაბამისად, ვენესუელაში ჩატარებულმა ამ ღონისძიებამ ხო მნიშვნელოვნად დაასუსტა რუსეთის საყრდენი ლათინურ ამერიკაში. ასევე ირანშიც თუ განხორციელდება ცვლილებები, ფაქტობრივად ახლო აღმოსავლეთში რუსეთის პოზიციები ძალიან შესუსტდება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ნავთობსაც თავის როლი გააჩნია, თუმცა ვენესუელის, ასე ვთქვათ, ვენესუელაში მომხდარი მოვლენებიდან გამომდინარე, ამერიკამ, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ ეს ნავთობის პრობლემა გადაჭრა და შესაბამისად უკვე მან მიიღო ისეთი და მომავალში მიიღებს ისეთი რაოდენობის მარაგს, რომ ის მნიშვნელოვან როლს ითამაშებს უშუალოდ ამერიკის ენერგოუსაფრთხოებაზე და შეამცირებს მის დამოკიდებულებას ახლო აღმოსავლეთის ნავთობზე. აქ მთავარი მე უფრო ამ სიტუაციას სხვა თვალით შევხედავდი, უფრო რუსეთის კონტექსტში შევხედავდი, იმიტომ რომ აქ მთავარი, ასე ვთქვათ, ეს ღერძი, რასაც ეძახიან, ხო, ანუ რუსეთზე გადის და რუსეთის დასუსტების პროცესი უფრო მესახება თვალწინ, ვიდრე ვთქვათ ეს ანუ ტრამპის მიზანი რუსეთის დასუსტება? შესაძლოა ეგეც იყოს, იმიტომ რომ ნუ შეხედეთ მან როგორ არის ხე ტრამპმა. თუ ეს არის მიზანი, აქვე დავამატებ შეკითხვას, თუ შეიძლება, მაშინ უკრაინის კონტექსტში რა ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება ველოდოთ იმის გათვალისწინებით, რომ მოლაპარაკებები შეიძლება ითქვას, რომ ჩიხშია ბოლო პერიოდში. მათ შორის უკრაინის კონტექსტიც შეიძლება აქ იყოს დაკავშირებული. პირველ რიგში რუსეთის ასეთი დასუსტება, ხო, ანუ ძალაუნებურად მოახდენს პუტინზე ზეწოლას და ის ალბათ ერთ-ერთი მიზანი შეიძლება ის იყოს, რომ პუტინი დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდაზე და გარკვეული დათმობები განახორციელოს. მეორე მომენტი არის ის, რომ ვთქვათ, ამერიკის მახალი საგარეო პოლიტიკიდან გამომდინარე, როდესაც ამერიკის ხელა სახელმწიფო მსოფლიო ლიდერი ცდილობს, რომ თავის პოზიციები გაიმყაროს საერთაშორისო ურთიერთობების სისტემაში და ის, ასე ვთქვათ, გლობალურ კონკურენციაშია დიდ სახელმწიფოებთან, პირველ რიგში ის ფოკუსირებას აკეთებს თავის რეგიონში, რომ მისი გავლენები გაზარდოს უშუალოდ თავის რეგიონში, ხოლო პარალელურად ის ცდილობს, რომ სხვა რეგიონულ მოთამაშეებს ხელი შეუშალოს თავის რეგიონებში, რომ დაამყარონ თავისი გავლენები და სწორედ აი ეს ირანის ფაქტორიც ალბათ ერთ-ერთი მიზეზი არის იმისა, რომ ვთქვათ, რუსეთმა დაასუსტოს თავის რუსეთის პოზიციები დასუსტდეს ახლო აღმოსავლეთის რეგიონშიც. შესაბამისად, ხო, აი ეს ძალიან კომპლექსური საკითხი არის და ერთ-ერთი საკითხი, რაც ახსენეთ, უკრაინის საკითხი შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზანი, რაზეც ვთქვათ, ტრამპი აპელირებს. და ბოლოს თუ ვთქვათ დავუშვებთ, რომ ეს რაც თქვენ მისაუბრეთ, რომ ყველაფერი ემსახურება რუსეთის დასუსტებას რეგიონში და არა მხოლოდ რუსეთის, მოდით ახლა სხვა დიდი მოთამაშეებიც არიან. ხო, მოკლედ ამერიკის ინტერესების გაძლიერებას, მოდი მაშინ ასე ვთქვათ, რეგიონში, მაშინ გამოდის, რომ საქართველოს კიდევ უფრო მეტად წამგებიანი ხდება ანტიდასავლური რიტორიკა ამ სიტუაციაში. რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ ეხლა თუ ვთქვათ, ეხლა რაღაც რამდენიმე სცენარი რო განვიხილოთ ხო სიტყვაზე თუ ვთქვათ წავიდა ირანში სიტუაციის ესკალაცია, ხო ეს ირიბად ჩვენი რეგიონისთვისაც, უშუალოდ მთლიანად კავკასიის რეგიონისთვისაც საფრთხის შემცვლელი იქნება, იმიტომ რომ ამ დროს რუსეთმა ყველა რო გადართული იქნება ირანში მიმდინარე მოვლენებზე, რუსეთმა შეიძლება გარკვეული პროვოკაციები განახორციელოს კავკასიის რეგიონში, იგივე ვთქვათ სომხეთშიც, რომელზეც ჩვენ რამდენიმე დღის წინ იგივე სოლოვიოვის განცხადებები ვნახეთ სამხედრო ოპერაციასთან დაკავშირებით და ეს ქმნის რაღაც ხელსაყრელ გარემოს, რომ ვთქვათ ჩვენმა მტერმა სახელმწიფოებმა გარკვეული საბოტაჟი ან რაღაც ძალის პროექცირება გააკეთონ ისეთი ფორმებით, რომ ჩვენ დავზიანდეთ. შესაბამისად ამ სიტუაციაში ჩვენი ურთიერთობები, ნუ წლების განმავლობაში ჩვენთვის მთავარი უსაფრთხოების დასაღრდენი იყო დასავლეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა და დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს ასეთი ცუდი ურთიერთობები და დაძაბული ურთიერთობები დასავლეთთან, ხო, ანუ ეს მნიშვნელოვნად ამცირებს ჩვენს მედეგობას და ჩვენს რეზისტენტულობას ამ საფრთხეების მიმართ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ასეთი რიტორიკა და ასეთი ურთიერთობები დასავლეთთან მხოლოდ და მხოლოდ გვაზიანებს და მოწვვას ხდის ისეთი საფრთხეების, იგივე არსებული და შესაძლო საფრთხეების წინაშე, რაც დღეს მსოფლიოში არსებობს და რეგიონში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ნებისმიერ შემთხვევაში კიდევ გელოდებით სტუდიაში, დარწმუნებული რომ აქტუალობა ექნება ამ თემას კიდევ გარკვეული პერიოდის განმავლობაში.